Goris municipalitetis sopel Khurvaletshi saokupatsio rezhimis tsarmomadgenlebi dges dilidan isev gamochndnen. Khuti nigbiani jariskatsi daakhloobit 10 metrian rkinis konstruktsias betonis sadzirkvels usxams. Mat shesabamisi teknika samkhedro mankanebit miitanes. Shegakhsenebt Khurvaletshi saokupatsio dzalebis tsarmomadgenlebma egret tsodebuli sazghris sademarkatsio samushaoebi gasul kviras ganaakhles. Ris shedegadats okupirebul territoriaze damatebit soplis kutnili mitsis ფართობები აღმოჩნდა. Ხურვალეთში პირველად მავთულ ხლართები 2011 წელს გაავლეს, რის შედეგადაც სოფელი ორ ნაწილად გაიყო და რამდენიმე ოჯახი ოკუპირებულ ტერიტორიაზე აღმოჩნდა. ხურვალეთში თქვენ ხედავთ ჩემს ზურგს უკან როგორ მუშაობს რუსი ოკუპანტების ტექნიკა. Ორი დღეა გაანახლეს ეს მუშაობა, მოიტანეს რამოდენიმე დღის წინ ეს ლითონის კონსტრუქციები, დაიწყეს აქვე შეადუღეს, დაიწყეს კოშკურის აგება და ახლა ადუღაბებენ კოშკურას, იქ ხედავთ რომ ცემენტის სატრიალებელი მანქანა მუშაობს და ეტყობა რომ 24 საათი უნდათ რომ აქ პატრულირება კი არ იქნება, არამედ 24 საათიანი საგუშაგო კოშკი დადგეს რომ გააკონტროლონ წყლის ცისტერნაც მოტანილი აქ. Ანუ აქ ფუძნდებიან და სოფელს თავიდან ბოლომდე გააკონტროლებენ აბსოლუტურად და უკვე მოსახლეობაში არის შიში, გუშინ ვიყავი შეზრწუნებული, შეშფოთებული და აი ძალიან მართლა ძალიან ცუდად ვიყავი ადამიანურად გეუბნებით რომ არ ერთი ადამიანი სოფლიდან არ გამოჩნდა რომ მოსულიყო და პროტესტი გამოიცხადა და ერთი გიჟი გამოვარდი მე ვაღიარებ რომ ვაგინებ ლანძღე და ვუთხარი რომ ეს მაგათი მიწაწყალი არ არის და საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებიან და ჩემი მეუღლის სახკარი მანდარი ჯუკანში და არც მისulis უფლება გვაქვს უკვე რამდენი წელია ანუ საერთოდ მოურიდებლად არავისი რო არ ეშინია და არავისი არ ერიდებათ ისე უკვე თვა ადრე გაგვერიდებოდნენ ხოლმე მაინც და ზურგშეგვაქცევდნენ როცა ტელევიზია და პრესა მოდიოდა დღეს ხო ხედავთ რომ გალაღებულები მუშაობენ